გამარჯობა. მე ვარ მოზბა კუშადი, ამერიკის შეერთებული შტატების ილინოისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. საქართველოში USAID-ის მიერ დაფინანსებული ექსტენციისა და საკონსულტაციო მომსახურების გაძლიერების პროექტის ფარგლებში ვიმყოფებ. მისი მიზანია დახმარება გაუწიოს ქართველ ფერმერებს ხარისხიანი პროდუქციის წარმოებაში, რათა მისი რეალიზაციის შედეგად შემოსავლები გაიზარდოს. დღევანდელი ტრენინგისათვის ჩვენ შევარჩიეთ ყველაზე მეტად პოპულარული ხილი, არა მხოლოდ საქართველოში. ეს არის ვაშლი. ჩვენ ვისაუბრებთ ვაშლის ბაღის გაშენების საუკეთესო მეთოდების შესახებ. ამისათვის საჭიროა კარგი ადგილმდებარეობა, რათა ხე გაიზარდოს, მოისხას ხარისხიანი ნაყოფი და ჰქონდეს კარგი გარემო. ვაშლის ხისათვის საუკეთესო ადგილმდებარეობა დახრილი რელიეფია, რომელიც უმჯობესია მიმართული იყოს სამხრეთისაკენ. ასეთი ადგილი იქნება მზიანი, დახრილი რელიეფი კი ცივი ჰაერის ქვედა მიმართულებით მოძრაობის საშუალებას იძლევა, რაც ზამთრის სიცივისა და გაზაფხულის მოყინვის პირობებში ხეებს არ დააზიანებს. ადგილმდებარეობის შერჩევა მნიშვნელოვანია. როდესაც უკვე გააქვთ შესაფერისი ტერიტორია სათანადო ტემპერატურით, თქვენ იღებთ ნიადაგის ნიმუშებს ლაბორატორიული ანალიზისათვის, რათა განისაზღვროს ნიადაგში არსებული საკვები ნივთიერებებისა და მინერალების რაოდენობა. ცნობილია, რომ საქართველოში ორგანული მასით მდიდარი, მუქი ფერის კარგი ნიადაგია, რომელიც ხელსაყრელია სოფლის მეურნეობისათვის. ეს ნიადაგი არის მსუბუქი და მეტად შესაფერისი ხეხილის წარმოებისათვის. ნიადაგის ანალიზის მიზანია იმ სასაკვებო ნივთიერებისა და მინერალების დადგენა, რაც აკლია ნიადაგს, მათი დამატების შეტანის მიზნით. ასევე ნიადაგის ანალიზისას მნიშვნელოვანია მისი მჟავიანობის განსაზღვრა. pH-ში განსაზღვრავს მჟავია თუ ტუტია ნიადაგი. ნიადაგის pH-ში უნდა იყოს დაახლოებით 6.7, 6.8, რაც მეტად ხელსაყრელია ვაშლის მოსაყვანად. თუ ნიადაგი მჟავია, უნდა დავამატოთ კირი. ის ზრდის ნიადაგის pH-ს. მაგალითად, თუ ნიადაგის pH-ი არის დაახლოებით 6.3, თქვენ სავარაუდოდ დაგჭირდებათ დაახლოებით 2 ტონა კირის დამატება 1 ჰექტარ ფართობზე, რაც ხეხილის ბაღის გაშენებამდე 2 წლით ადრე უნდა განახორციელოთ. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ასევე მნიშვნელოვანია ნიადაგში ორგანული მასის შემცველობის დადგენა. თუ იგი დაახლოებით 1.5 ან 2%-ია, მაშინ არაფრის დამატება აღარ იქნება საჭირო. თუ ორგანული მასის შემცველობა დაბალია, მაშინ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ კომპოსტი ან ნაკელი. ბაღის გაშენებამდე 1 წლით ან 6 თვით ადრე. თუ უკვე მოამზადეთ ადგილი და ადგინეთ pH-ი და ნიადაგში ორგანული მასის შემცველობაც ხელსაყრელია, მაშინ უნდა გადაწყვიტოთ, თუ რომელი ჯიშის ვაშლის გაშენება გინდათ. უმეტესობა ვაშლის ჯიშის წარმოება ნებისმიერ კარგ ადგილას არის შესაძლებელი, სადაც არსებობს სათანადო ტემპერატურა და ნიადაგი. ხანდახან დაბალი ტემპერატურის სიმცირე ხელის შემშლ გარემოებას შეიძლება წარმოადგენდეს, თუმცა აქ, როგორც ხედავთ, ულამაზესი მთები გვაკრავს გარშემო, საიდანაც მოდის ცივი ჰაერი, რომელიც საჭიროა ვაშლის ყვავილობის დროს. ვინაიდან საქართველოში არის ცივი ჰაერის და შესანიშნავი ნიადაგიც, შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება ვაშლის ჯიშების თაობაზე. ფერმერთა უმრავლესობა უბრალოდ მიდის ბაზარზე და ხელმისაწვდომ ჯიშებს ირჩევს. ჩვენ კი ვურჩევთ, რომ შეარჩიონ არა ის, რაც სურთ ან მოსწონთ მათ, არამედ რაც სურს მათ მომხმარებელს. გადავიდოთ მომდევნო ეტაპზე. დაუშვათ ავირჩიეთ წითელი დელიშესი, ვინაიდან ეს არის ყველასათვის ცნობილი და პოპულარული ჯიში, თუმცა გემოვნური თვისებებით სხვებს ვერ სჯობნის. ასე რომ დაუშვათ არჩეული გვაქვს ჯიში წითელი დელიშესი. როდესაც ნერგებს სანერგეში ვყიდულობთ, ვიცით, რომ ის ნამყენია. ხოლო დამყნობილი ხეები უნდა შეიძინოთ, ვინაიდან თუ ხე არ არის ნამყენი, იგი გაიზრდება დიდი ზომის და არ ექნება ნაყოფი. სანერგეებში მკმობა ხდება იმ საძირე მასალების გამოყენებით, რომელსაც გააჩნია გარკვეული ტიპის თავისებურებანი, რომელიც გსურს რომ გქონდეს ჩვენს ხეს. ზოგიერთი საძირე მასალის გამოყენების შედეგად ხე იზრდება ძალიან პატარა ზომის. ნაყოფის იოლად აკრეფის მიზნით ჩვენ როგორც წესი ხის მცირე ზომას ვანიჭებთ უპირატესობას. ზოგიერთი საძირე მასალა გამძლეა დაბალი ტემპერატურის მიმართ. მაგალითად, ერთ-ერთს ეწოდება ბუდაკოვსკი 9 და იგი დაბალი ტემპერატურის მიმართ გამძლეობით გამოირჩევა. არსებობს ისეთი საძირეებიც, რომლებიც დიდ ნაყოფს გვაძლევს. ზოგიერთი გამძლეა მაღალი pH-ის მქონე მჟავი ნიადაგების მიმართ. ზოგჯერ ნიადაგში მარილების შემცველობა ძალიან მაღალია და შესაბამისად კრიტიკული მნიშვნელობა აქვს საძირე მასალის შერჩევას. არსებობს საძირე მასალა, რომლის გამოყენების შედეგადაც 15 წლის ასაკის ხე იქნება დაახლოებით ასეთი სიგრძის ან ასეთი სიმაღლის. ასევე არსებობს საძირე მასალა, რომლის გამოყენების შედეგადაც 5 წლის ხე იქნება დაახლოებით 8-9 მეტრის. თავად უნდა გადაწყვიტოთ რა გსურთ და როცა იცით რომელი ტიპის საძირეს იყენებთ, თქვენ ეს გადაწყვეტილება დარგვამდე არც ერთი დღით ან თვით ადრე არ უნდა მიიღოთ, არამედ საკმაოდ ადრე.
უნდა შეისწავლოთ საძირე მასალა და ჯიშების თავისებურებები, ასევე ბაზრის დინამიკა, ნიადაგი და გარემო, რამაც შესაძლოა თავდაპირველ გადაწყვეტილებაზეც კი იქონიოს გავლენა და უკეთესი გეგმის შედგენაში დაგეხმაროთ. სანერგისათვის ხეების შეკვეთა დაახლოებით 1 წლით ადრე ხდება. არ იყიდოთ ნერგები ქუჩაში, სასურველი ან ნერგების გამოს და კარგი რეპუტაციის მქონე სანერგე შეუკვეთოთ, რადგანაც საძირე მასალა იქნება სწორედ იმ ჯიშის, რომელიც თქვენ გსურთ. ქუჩაში ყიდვის შემთხვევაში თქვენ შესაძლოა მიიღოთ უსიამოვნო სიურპრიზი, ვინაიდან თქვენ არ გეცოდინებათ დანამდვილებით რა ჯიშის არის იგი, სანამ ნაყოფს არ მოისხავს. შესაძლოა თქვენ გსურდეთ მწვანე ვაშლი, მაგრამ მან წითელი ვაშლი მოისხავს. თქვენ კი უკვე 3 ან 4 წელი გექნებათ დაკარგული, ვინაიდან სწორედ ამდენი დრო სჭირდება ხეს მსხმოიარობის დასაწყებად. ჩვენ გავათვითცნობიერეთ, ეს და სანერგიდან ნაყიდი ხეები უკვე ადგილზეა. აუცილებლად შეამოწმეთ ნერგები. დააკვირდით, აკმაყოფილებენ თუ არა ისინი თქვენს მოთხოვნებს. თუ არ აკმაყოფილებენ, არ დარგოთ. მიმართეთ სანერგეს და დაუბრუნეთ ისინი. აზრი არ აქვს ინვესტირებას ისეთ რამეში, რაც სამომავლოდ კარგ შედეგს არ მოგიტანთ. ვინაიდან რეალურად თქვენ არ იხდით უბრალოდ 8 ან 9 ლარს ამ ხეებში. ეს ხეები 30 წლის განმავლობაში იქნებიან თქვენთან ერთად. ანუ თქვენ ახორციელებთ ინვესტირებას 30 წელიწადზე. ეს არის თქვენი მომავალი და ამიტომ ეს პროცესი ისე უნდა დაიწყოს, როგორც საჭიროა. როგორ გავთ ხეებს? თხრით ორმოს ბურღის მეშვეობით. აუცილებელია ორმოს შიდა გვერდების გამოფხვიერება, ვინაიდან ბურღით მიწის ჭრის დროს ორმოს კედლები ამოლესის ემსგავსება და მასში ნერგის ფესვები ვეღარ აღწევს, რის გამოც ხე კარგად ვერ იზრდება. ამიტომ აიღეთ ნიშაბი და გადასერეთ მიწა ორმოს გვერდების გასწვრივ და სიგრძეზე, რათა დარწმუნებული იყოთ, რომ ხის ფესვთა სისტემა კარგად განვითარდება. ჩვენ დამკნობილი ნერგები მეტად მნიშვნელოვანი მიზეზის გამო შევიძინეთ. ეს არის ის სარგებელი, რაც მოაქვს საძირე მასალის გამოყენებას. როდესაც რგავთ ხეებს, დარწმუნდით, რომ ყრობის წერტილი უნდა იყოს მინიმუმ 10 სანტიმეტრის სიმაღლეზე ნიადაგის ზედაპირიდან. როგორ ვახცევთ ამას? როდესაც ხეები მოაქვს ენერგიდან და ფესვები არის ძალიან ახლოს მყნობის წერტილთან, ეს არ არის კარგი. მყნობის წერტილი უნდა მდებარეობდეს მაღლა, აი ამ ადგილას, ხოლო ფესვები ქვემოთ. საჭიროა, რომ მყნობის წერტილი იყოს ნიადაგის ზედაპირის ზემოთ. რა ხდება, როდესაც ვამთ ხეს? გვაქვს ორმო, მიწა ჯერ კიდევ რბილია. ვათავსებთ ხეს ორმოში. ვაყრით ნიჩბით მიწას, მაგრამ შემდეგ, როდესაც დავტოვებთ, რა მოუვამ ხეს? მიწაში ჩაიძირება. ამიტომ, როდესაც რგავთ ხეს და აყრით მიწას, შემდეგ მოკიდეთ ხეს ხელი და მოუტყეპნეთ მიწა გარშემო. ოღონდ ასეთი მოძრაობა არ გააკეთოთ, ვინაიდან ამ შემთხვევაში ხეც იძირება მიწაში და თქვენც. მაგრამ თუ ასე მოიქცევით, მაშინ თქვენ არ იძირებით მიწაში. ანუ თქვენი ფეხები შეიძლება იძირება, მაგრამ ხე არა. 3 ან 4 დღის შემდეგ, თუ დაინახავთ, რომ ხე მიწაშია ჩაძირული, ამოკაჩეთ იგი. ასე ნუ დატოვებთ, ამოსციეთ იგი. ნუ შეგეშინდებათ მიწიდან ამოკაჩვის. თუ 1 ან 2 ფესს დააზიანებთ, არ არის პრობლემა. პრობლემა იქნება თუ ეს ხე ჩაიძირება. საძირე მასალა აღმოჩნდება მიწის ქვეშ და დაიწყებს ფესვების ფორმირებას. თუ ეს მოხდება, სარგებელი, რომელიც მოაქვს საძირე მასალას, დაიკარგება. იკარგება საერთოდ საძირე მასალის არსებობის აზრი, ვინაიდან ეს ხე იწყებს კვებას ამ ფესვებიდან, რაც არ გსურს. ხე უნდა იკვებებოდეს საძირე მასალის ფესვებიდან. არსებობენ ფერმერები, რომლებიც 50 წლის განმავლობაში მუშაობენ ამ ბიზნესში, მაგრამ ისე დაიქირავებენ სტუდენტს ან მუშას, რომ არ აუხსიან ამის შესახებ. 6 თვეში კი დაბრუნდებიან და ხე მიწის ქვეშ ხვდებათ. აუცილებელია ისე დაწყება, როგორც საჭიროა. ჩვენ უკვე დავდგეთ ხე. თქვენ ალბათ შეგვხედრიათ რამდენიმე ტიპის ხის ნერგი. პირველი ტიპის ნერგი უბრალოდ ჯოხის ფორმისაა, რაც პრობლემას არ წარმოადგენს. ჩვენ ვდებთ მას ორმოში და უზრუნველყოფთ, რომ ყნობის წერტილი მიწის ზემოთ მდებარეობდეს, მაგრამ მას არ გააჩნია გვერდითა ტოტები. იგი უბრალოდ ჯოხის ფორმისაა. თუ ეს 100-ია, თქვენ უნდა გადაჭრათ ასეთი ხე, დაახლოებით 1.5 მეტრა და 80 სანტიმეტრის სიმაღლეზე. მოაჭრათ მას ბოლო, რაც ტოტების ფორმირების პროცესის დაწყების საშუალებას იძლევა. თუ არ მოჭრით ბოლოს, ხედავთ აი ამ კვირს აქ, კენწეროში, იგი არ აძლევს ტოტებს ზრდის საშუალებას. ასეთ შემთხვევაში თქვენ გექნებათ ხე, რომელიც გაიზრდება მხოლოდ სიმაღლეში, მაგრამ ჩვენ გსურს, რომ გქონდეს გვერდითა ტოტები. ასე რომ, როდესაც მოგიტანენ ხეს და ის არის უბრალო ჯოხის ფორმის, გადაჭერით იგი. თუ მოგიტანეს ხე და მას გააჩნია კარგი ტოტები, დატოვეთ ყველა ტოტი, რომელიც ქმნის ფართე კუთხეს. ფართე კუთხე არის ისეთი კუთხე, როდესაც ტოტის ხელის მოკაჭვით ქვემოთ ჩამოდის და ქმნის 90 გრადუსიან კუთხეს ხის მთავარ ტანთან მიმართებაში. ხეს გააჩნია ის, რასაც ჩვენ ვუწოდებთ ცენტრალურ ლიდერს. ეს არის ლიდერი და ესენი ყველა გვერდითა ტოტებია. რისთვის გვჭირდება გვერდითა ტოტები? ეს გვერდითა ტოტები ისხამენ ნაყოფს, ვინაიდან მთავარ ღერძზე ნაყოფი არ ამოდის. რაც უფრო ჰორიზონტალურია ტოტი, უფრო მეტ ნაყოფს ისხავს. თუ ვერტიკალურია, ის არ მოისხავს ნაყოფს.
ჩვენ უწოდებთ ამ პროცესს ხის ფორმირებას და ვიყენებთ ბავშვის აღზრდის ანალოგიას. ხეხილის გაზდა ძალიან გავს ბავშვის აღზრდას. რატომ? თუ ჩვენ სწორად ვიწყებთ პროცესს ხის ახალგაზრდობისას, როდესაც ასაკი ემატება, მისი მართვა იოლი ხდება. თუ დასაწყისშივე სწორად არ ვიქცევით, ისევე როგორც ბავშვის აღზრდისას, თუ თავიდანვე სწორად არ აღზარდეთ, ისინი კარგი ადამიანები ვერ გახდებიან, როცა გაიზრდებიან. აი ეს ანალოგია. ასე რომ დარწმუნდით, რომ თავიდანვე სწორად იქცევით. ჩვენ უფრო მეტ დროს დახარჯავთ ხის მოვლაზე მის ახალგაზრდობაში, ვიდრე როდესაც იგი უკვე ასაკში იქნება, ვინაიდან თქვენ უკვე ყველაფერი გექნებათ გაკეთებული, რომ ხე კარგად განვითარდეს. ისევე როგორც ბავშვის შემთხვევაში. ამრიგად ჩვენ გვსურს, რომ ყველა ეს ტოტი იყოს ჰორიზონტალური. თუ ჰორიზონტალურია, ისინი დაიწყებენ ნაყოფის მოსხმას და როდესაც გვაქვს ხის ასეთი ტოტი, რომელიც ისხავს ნაყოფს, მომდევნო წელს უფრო მეტი ნაყოფი გვექნება. თუ ტოტი იღებს ასეთს ვერტიკალურ ფორმას, მაშინ ისინი არ მოისხავენ ნაყოფს. ასეთია მცენარის თვისება. თუ ტოტები იზრდებიან ვერტიკალურად, მათზე იზრდება მხოლოდ ფოთლები. ჩვენ კი ფოთლების მოყვანის ბიზნესი არ გვაქვს. ჩვენი მიზანი ხის მსხმოიარობაა. შესაბამისად ჰორიზონტალური ტოტები გვჭირდება. ჰორიზონტალური ტოტი სწრაფად არ იზრდება. მთელი ენერგია არა ფოთლს, არამედ ნაყოფს ხმარდება. როდესაც ტოტები ვერტიკალურია, ამათ მსგავსად, მაშინ პირიქით სრული დატვირთვა ფოთლის დაზემობის და არა ნაყოფის. ჩვენი მიზანია ტოტების ქვემოთ დახრა. როგორ ვაკეთებთ ამას? როდესაც კვირტები იწყებენ გამოსვლას, ფოთლების ფორმირების ფაზა დგება და აღწევენ დაახლოებით 6 სანტიმეტრს. ვიღებ სარეცხის სამაგს, რომელსაც ვამაგრებ ტოტზე, ისე რომ მას შეუნარჩუნდეს 90 გრადუსიანი სათანადო ჰორიზონტალური კუთხე. თუ კუთხე არის ვიწრო, როგორც ეს, სადაც თითი მიდევს, მაშინ მოტყდება და ტოტი იქნება ვერტიკალური. ჩვენ გვინდა რომ კუთხე იყოს ასეთი, როგორიცაა ეს. ეს შესანიშნავი 90 გრადუსიანი კუთხეა. ასე რომ ვცდილობ ფორმა მივცე ყველა ამ ტოტს, შევინარჩუნოთ ხეზე ყველაფერი, რაც შესაძლებელია. ჩვენ ამას ვეძახით მუდმივ ტოტებს. გვაქვს ერთი მავთული. ეს არის ხის ნახევარი. მეორე ზედა ნახევარი არის მავთულის ზემოთ. მავთულის ქვემოთ მდებარე ტოტებს ჩვენ ვეძახით მუდმივ განტოტვას, ანუ მუდმივ ტოტებს, ვინაიდან ისინი არ გაისხლებიან ხის მთელი სასიცოცხლო პერიოდში. ამ ტოტებს ყოველთვის ვინარჩუნებთ, როდესაც ვსხლავთ მიძინების სეზონზე. ჩვენ ვაჭრით მხოლოდ განტოტვის ადგილებს. ასევე ვაჭრით ისეთ ტოტს, რომელსაც არ გააჩნია კარგი კუთხე. როდესაც ვჭრით, წმინდად კი არ ვჭრით მერქნიდან, არამედ ვტოვებთ ხის პატარა კუნძის მაგვარ ნაჭერს. მომდევნო წელს მოხდება ის, რომ ამ ადგილას დაიწყებს ზდას კვირტი და ჰორიზონტალური ტოტის ფორმირება დაიწყება, ანუ მოხდება სწორედ ის, რაც ჩვენ გვსურს. თუ კუთხე ზედმეტად ვიწროა, მაშინ ვერაფერს ვიზრდებთ. გარდა მისი მოჭრისა, ისე რომ აქ არ ჩადგეს წყალი, მაგრამ თუ გვაქვს ისეთი კუთხე, როგორსაც ვხედავთ ამ ხეზე, რომელიც მშვენიერი კუთხეა, ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ გვსურს და ეს ბუნებრივად მოხდა. ხანდახან, როდესაც კუთხე არ არის 90 გრადუსიანი, მაგრამ კარგი ტოტია, შემიძლია ავიღო ეს ტოტი და გავაკეთო კუთხე სიმძიმის გამოყენებით. ან მივაბა იგი მავთულს, აი ასე, რის შედეგადაც მივიღებ კარგ კუთხეს. ახლა ჩვენ ვისაუბრებთ მორწყვაზე. თუ გახსოვთ ძველი ჯიშები, ფორმირების ძველი სისტემა და საძირე მასალები, მათ გააჩნიათ დიდი ზომის საძირე მასალები. ფესვები დიდი ზომისაა და ღრმად აღწევენ მიწაში. მათ შეუძლიათ მისვდნენ მიწის ქვეშა წყლებს, ხოლო ამ ახალ საძირეებს, რომელთა გამოყენება ჩვენ გვსურს, რათა მალე მოისხენ საუკეთესო ხარისხის ნაყოფი, ამ საძირე მასალებს არ გააჩნიათ ფართოფესვთა სისტემა. ის აი ამ ზომისაა და აღწევს დაახლოებით 100 სიღრმეზე. შესაბამისად, მას ესაჭიროება წყალი. წყალს დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა, უნდა აღვნიშნო, რომ ხეხილის ხეებს არ უყვართ ბევრი წყალი. მათ ესაჭიროება წყლის კონკრეტული რაოდენობა, რომლის მიწოდების უზრუნველყოფად შესაძლებელია წვეთოვანი სარწყავის სისტემების გამოყენებით. თქვენ გესაჭიროება წვეთოვანი სარწყავის სისტემა, საჭირო რაოდენობის წყლის მისაღებად და დატბურის თავიდანასაცილებლად. თუ ხეხილის ბაღი იტყორება წვიმის დროს, მაშინ ეს მეტყველებს იმაზე, რომ ბაღისათვის შესაფერესი ადგილი არაა, ვინაიდან არეალს ბუნებრივი დრენაჟის შესაძლებლობა არ გააჩნია. წყალს კრიტიკული მნიშვნელობა გააჩნია ხისათვის, დროის ნებისმიერ მომენტში ზამთრის მიძინების ფაზის დადგომამდე. ხოლო ზაფხულზე მსხმოიარობისას მას ყოველთვის ესაჭიროება წყალი. წყალში შემავალი მინერალების დადგენით დარწმუნდით, რომ მოხმარებულ წყალს სათანადო pH-ში შემადგენლობა აქვს. წყალში pH-ი ზედმეტად დაბალი ან მაღალი დონე პრობლემებს შეგიქმნით. შესაბამისად, თქვენ წყლის ანალიზის ჩატარება დაგჭირდებათ. თუ მისი pH-ი ზედმეტად მაღალია, შეგიძლიათ დაამატოთ მჟავა, ხოლო თუ წყალში მისი დონე მეტად დაბალია, შეგიძლიათ დაამატოთ გარკვეული საბაზისო მასალა pH-ის დასაბალანსებლად. ჩვენ განახებთ განსხვავებული ტიპის ბაღს, რომელიც ძველი სისტემის მიხედვითაა გაშენებული. ამ ბაღში ხეებს შესაძლოა 4 ან 5 ლიდერი და ნებისმიერი კუთხით მქონე ტოტები ჰქონდეს. ამგვარი ხე ისხავს მცირე, დაბალი ხარისხის ნაყოფს და ვერ
იქნება კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ბაზაზე. საქართველოში ადგილობრივი მომხმარებლების ელოდებიან საუკეთესო ხარისხის ნაყოფს და არა როგორც ეს იყო წარსულში. რამოდენიმე წუთის წინ გაჩვენეთ, როგორ უნდა გამოიყურებოდეს კარგი ხე. გვექნება ცენტრალური ლიდერი და გვერდითად ტოტების გარკვეული რაოდენობა. სწორედ ასე უნდა გამოიყურებოდეს შესანიშნავი ხე. ჩვენ ვნახეთ ასეთი ხეები. თუმცა არსებობს ისეთი ხეების, რომელთა ფორმირებაც თავიდანვე არ მომხდარა. უკვე ვთქვი, რომ თუ სწორად ვიწყებთ ხის გაზდას, მაშინ ძალიან ცოტა სამუშაო შესრულება გვიწევს, როცა მას ასაკი ემატება. ბავშვის აღზრდის ანალოგია. ეს ხე არის მაგალითი არასწორი ფორმირების. გვაქვს ისეთი ხე, რომელიც უფრო გავს სახლის ეზოს ხეს, მუხას ან ეკერჩხალს. ამ ხეს აქვს ბევრი ტოტი, რომელიც არ შეესაბამება ჩემს მიერ აქამდე გაკეთებულ აღწერილობას. უნდა იყოს კარგი კუთხე, გქონდეს ერთი ლიდერი. აქ ჩვენ ერთის ნაცვლად 6 ლიდერს ვხედავთ. ჩვენ გვსურს, რომ ხის ტოტებს ჰორიზონტალური დახრის კუთხე გქონდეს. თუმცა ამ შემთხვევაში ასე არ არის. ეს ჰორიზონტალურია, მაგრამ გვერდითად ტოტი ვერტიკალურია. რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთ შემთხვევაში, მე მის მოჭრას ვაპირებ და ვაკეთებ კიდევაც ამას. ვინაიდან ის ზევით მიიწევს. ჭრი და ვაცილებ მას. ეს კი უკვე კარგი ტოტია, რომელიც ბევრ ნაყოფს მოისხავს, რაც მას ქვემოთ დასწევს. ასევე ეს ტოტიც მოისხავს ნაყოფს. ესეც კი არის ჰორიზონტალური, თუმცა აქ კვლავაც მრავალი პატარა ზომის ტოტია, რომლებიც ზემოთკენ მზარდია. ამ შემთხვევაში პრინციპი არის ერთი. ნებისმიერი ტოტი, რომელიც იზრდება ვერტიკალურად, უნდა მოვიშოროთ, როგორც მაგალითად ეს. ახლა მე უკვე ვხედავ ლიდერს. ხედავთ თქვენს? ეს ტოტი არის ლიდერი და უნდა დავიმახსოვრო. როცა ვუყურებ ხეს, ვეკითხები საკუთარ თავს, რა მოუვა ამ ტოტს? როდესაც იგი ნაყოფს გამოიღებს, იგი დაჭtilავს ამ ტოტს. შესაბამისად არ მჭირდება, ვინაიდან დაჭtilვის დროს ნაყოფი გაფუჭდება. ასე რომ ვიშორებ მას. შემდეგ უყურებ სხვა ტოტებს. ყოველთვის, როდესაც გასხვლას აწარმოებთ, ნუ გადაწევთ მკლავს ასე. ასე არ შეიძლება. ყოველთვის მიჰყევით ტოტს. თუ მე ამ ტოტს ვსხლავ, მე მის წინ უნდა ვიდვე. თუ ამ ტოტს ვსხლავ, მას დაბლავწევ. რაც მაღლა მიიწევს, ქვემოთ უნდა დაეშვას. მე უკვე 4 ტოტი მოვჭერ. ახლა რა დამრჩა? როგორ შეგვიძლია ისე შეგვაქვს კორექტივები ხის ფორმირებაში, თუმცა კარგი იქნებოდა, რომ ხეს თავიდანვე მართებულად დაეწყო ერთი ცენტრალური ლიდერითა და ჰორიზონტალური ტოტებით. აი ახლა გადავალ და სხვა მაგალითს გაჩვენებთ, რომლის ფორმირებაც არ დაწყებულა სწორად, რაც ამ ხის მდგომარეობისაგან ცოტათი განსხვავებულია. როგორც აქამდე აღვნიშნე, ხეზე არსებული ლიდერი, ანუ ცენტრალური ტოტი, არ უნდა მოიჭრას. ლიდერი უნდა დარჩეს და მოხდეს ხის ფორმირება. მისი ტოტების დახრით, სიმძიმის გამოყენებით, დაბმით ან გასხლის გზით. თუმცა ხანდახან ზოგიერთი ადამიანი გაუგებარი მიზეზების გამო აჭრის ლიდერს და იღებს ლარნაკის ფორმის ასეთ ხეს. ეს არ არის მიზანშეწონილი ვაშლის მოსაყვანად. იგი კარგი ატამისათვის, მაგრამ არა ვაშლისათვის. თუ თქვენ სხლავთ ატამს, მაშინ რეკომენდირებულია ასეთი ფორმა, რომელიც ლარნაკს გავს, მაგრამ ვაშლის შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის გვჭირდება ცენტრალური ლიდერი. გაუგებარი მიზეზების გამო ფერმერმა, რომელმაც გასხლა ეს ხე, მოჭრა ლიდერი და მივიღეთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 ლარნაკის ფორმით განლაგებული ტოტი. მიშიგდით მოსხმული ნაყოფი ვერ იქნება კარგი ხარისხის. რა შეიძლება გავაკეთოთ მაგალითის სახით? ამ შემთხვევაშიც არ შეიძლება მისი მოჭრა, ვინაიდან დავკარგავთ ფულს. ვცდილობთ ვიმუშაოთ ამ ხესთან. თუ გვაქვს ამგვარი სიტუაცია, უნდა ვიმუშაოთ იმასთან, რაც გვაქვს. მაგრამ როდესაც ვიწყებთ ახალი ბაღის გაშენებას, მაშინ უკეთესი შესაძლებლობები გვაქვს. ამ სიტუაციაში ვცდილობ, რომ ზდა გარეთ გამოვიტანო. ანუ უნდა მივცე მას ლარნაკის ფორმა და მოვაჭრა ტოტები, რომლებიც გარეთ გამოდიან მეტი სინათლის უზრუნველსაყოფად. ვინაიდან ხეს არ გააჩნია ლიდერი, ჩვენ ვსხლავთ ისე თითქოს მას უხილავი ლიდერი ჰქონდეს. მაგრამ ვაჭრი იმ გვერდითა ტოტებს, რომლებიც ჭრდილავენ ერთმანეთს. შიგნით მდებარე ტოტებიც მოაცილებთ. ამგვარად ასე ვთქვათ, ვხსნით ხეს, ისე რომ გვრჩება მხოლოდ გვერდითა ტოტები, მაგრამ არ გაგვაჩნია ლიდერი. იმუშავეთ ასეთ ხესთან. ეცადეთ უზრუნველყოთ რაც შეიძლება მეტი ზრდა გარეთა მხარეს, ლიდერის არსებობის გარეშე. ეს რომ ატამი იყოს, მაშინ მეტად სასურველი სიტუაცია იქნებოდა, მაგრამ აქ ჩვენ ატამზე არ ვსაუბრობთ. ახლა გაჩვენებთ ხეს, რომელიც სწორად არ გაზარდეს, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ გამოგვესწორებინა იგი და შესანიშნავი ფორმა მიიღო.
შიგნით შეახწევს საკმარისი სინათლე და მზის შუქი. ვინაიდან ამ კურტებისაგან წარმოქმნილ ნაყოფს ის ესაჭიროება, რათა ნაყოფს ჰქონდეს ლამაზი ფერი, მეტი შაქრის და მჟავების შემცველობა და იგი მეტ ფასად გაიყიდოს. პრინციპი მდგომარეობს იმაში, რომ შევხედოთ ხეს და ვიმუშაოთ იმასთან, რაც გაგვაჩნია. ამ ბაღში არსებობს შესანიშნავი მაგალითები ისეთი ხეებისა, რომლებიც შეგვიძლია გამოვასწოროთ. მაგრამ რაც უფრო ადრე გავაკეთებთ ამას, მით უკეთეს. თუ ზედმეტად დიდხანს დავიცდით, ზოგჯერ შესაძლოა საჭირო იყოს სავარაუდოდ 3-4 წელი იმისათვის, რომ ვაქციოთ უგულებელყოფილი ხე საკმაოდ კარგ ხედ. ჩემი აზრით, ამ ძველ ბაღში ჩვენ შესაძლებლობების მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ შევძლოთ ხეს სასურველი ფორმირების დაწყებაში დავეხმაროთ. რაც შესაძლებელია, ვინაიდან ისინი ჯერ კიდევ მოზარდი ხეებია და მათთვის სასურველი ფორმის მიცემა დიდ სირთულეს არ წარმოადგენს. აი რა გავაკეთეთ. გვაქვს ეს ტოტი, რომელიც ვერტიკალურად იზრდება. შესაბამისად, უნდა ავირჩიოთ ამ ორ ტოტს შორის. ავირჩიეთ ეს ტოტი, მაგრამ იგი ცოტა მაღალია. დასახლელად მას სიმძიმე მოვაბით. შევარჩიეთ წყლის ბოთლი. ტოტის ზომიდან გამომდინარე შეგიძლიათ უფრო მცირე ზომის სიმძიმეს აირჩიოთ. გარკვეული დროის მერე, როდესაც ტოტიდან სიმძიმეს მოხსნით, იგი სასურველ კუთხეს მიიღებს. ასეთ ტოტზე იქნება ბევრი ნაყოფი და ძალიან არ გაიზრდება. სავარაუდოდ, ივლისის თვეში შეგიძლიათ მოხსნათ სიმძიმე. ვიშორებთ ამ ტოტს, ამ ტოტსაც და იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარეს. ახლა ლიდერი გამოჩნდა. ასეთ ტოტს ხვით და ამ ხის შემთხვევაშიც იგივეს ვაკეთებთ. როგორც ხედავთ, ახლა გვაქვს ხე, რომელსაც გააჩნია ჰორიზონტალური ტოტები. ვხედავთ ლიდერს და ვხედავთ გვერდითა ტოტებს. ხის შიგნით საკმარისი სინათლე აღწევს, რის შედეგადაც ვიღებთ შესანიშნავი ხარისხის ბევრ ნაყოფს. იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებთ ჩვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციას და დაიწყებთ მის პრაქტიკაში გამოყენებას. საუკეთესო სტრატეგია ითვალისწინებს დაგეგმვას ხეების დარგვამდე. დაიწყეთ ძალიან ადრეული ეტაპიდან. დაფიქრდით, თუ რის დარგვას აპირებთ. აგრეთვე საძირი მასალის თაობაზე. იფიქრეთ ნიადაგის წყლის და იმ ნაყოფის ხარისხის შესახებ, რომლის რეალიზებასაც გეგმავთ. ბაღის გაშენებამდე მოგროვებული ინფორმაცია დაგეხმარებათ შესანიშნავი ხარისხის ნაყოფი აწარმოოთ მძიმე შრომისა და გარჯის გარეშე. ვინაიდან რაც უფრო მეტ თანხას დაზოგავთ, უფრო დიდ მოგებას მიიღებთ და რაც უფრო კარგი ხარისხის ნაყოფს აწარმოებთ, მით უფრო მეტ შემოსავალს. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ვაშლის ბაღების გასხლის პრინციპს, რომელიც უნდა დაიწყოს რაც შეიძლება ადრე, ზამთრის შუა პერიოდში. ნუ დაელოდებით გაზაფხულს და ყოველდღიურად აკეთეთ ის, რისი გაკეთების შესაძლებლობაც გაქვთ. ეცადეთ, რომ ივარჯიშოთ გასხლაში და მოამზადოთ ხეები იმისათვის, რომ კარგად გაიზარდონ ისინი, რაც დაგეხმარებათ სამომავლოდ წარმატებული და მონგებიანი საქმიანობა აწარმოოთ. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს.